კამენისტის შესახებ მეორე მოსმენით. ვინ არის მომხრე? დიდი მადლობა მიღებულია. საპარლამენტო არჩევნებზე გათვლილი ივანიშვილის კიდევ ერთი ტრიუკი. ამჯერად ჰუმანური აქტის სახით. ამნისტიის შესახებ კანონ პროექტს კენჭი მეორე მოსმენით უყარეს და დაამტკიცეს. იურიდიულ კომიტეტში დღეს კანონ პროექტის განხილვას მხოლოდ ერთი ოპოზიციური პარტია ესწრებოდა. გირჩები მუხლობრივ განხილვაში შევიდნენ. ოცნებას მუხლების დამატება და ჰუმანური აქტის გაფართოება სთხოვეს. თუმცა უმრავლესობამ ოპოზიციის არც ერთი შენიშვნა არ გაითვალისწინა. მე ვერ ვგრძნობ სამწუხაროდ, რომ ჩვენ დღეს განწყობილი ვართ ასეთი ტიპის კანონპროექტის სერიოზულად განსახილველად, იმ გაგებით, რომ აი ასე არ ხდება ეს. აი წარმოიდგინეთ, მთელი ზაფხულის განმავლობაში ამასთან დაკავშირებით შეხვედრები უნდა ყოფილიყო. ახლაც უნდა გრძელდებოდეს. გადახოდით ყველანაირ ზღვარს. ჯერ ერთი მინდა გითხრათ, თქვენ რო ზრუნავთ ეხა პატებლების გამოშვებაზე, იმით ზრუნავთ, რომ მერე ხმა უნდა მოგცენ? აბა საიდან მოიტანეთ, რომ ჩვენ ეს კანონპროექტი დავანიცირეთ, იმიტომ რომ მე ვიღაცამ გითხრა, რომ გამოუშვით პატრონებს და მე აი ამას გეუბნებით ზუსტად. მომხსენებელი გადის, კიდევ არა, როგორ დაასრულებთ? ვერ დაასრულებთ, იმიტომ ვერ დაასრულებთ, თუ კითხვას არ სვავთ. და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, გაცადეთ ბევრჯერ, მაგრამ გადახოდით ზურებს. კომიტეტზე კანონპროექტის მომხსენებელი არჩილ გორდულაძე იყო. სწორედ მან წარადგინა 16 მუხლიანი ინიციატივა, რომლის განხილვაც მიმდინარე კვირაში სესიაზე განახდება. მეორად ვერსიაში ამოღებულია რამდენიმე მუხლი, რომელიც პირველ რედაქციაში გაწერილი იყო. ანუ ის პატიმრები, რომლებიც გათავისუფლების მოლოდინში იყვნენ, მოტყუებულები დარჩნენ. გაფართოვდა მეშვიდე მუხლი, რომელიც იმ მუხლების ჩამონათვალს გულისხმობს, რომელსაც ამნისტია არ შეეხება. ნარკოტიკული საშუალების საზღვარზე შემოტანა, რომელიც რა თქმა უნდა არის თავისი შინაარსი ძიმე დანაშაული, შესაბამისად ამ დანაშაულზე არ გავრცელდება ამნისტიის პროექტი არასრულ ჯარდებულებთან დაკავშირებით. ასევე იმ ქალ ჯარდებულებთან დაკავშირებით, რომლებსაც განზრახ დანაშაულს მანამდე ჯარდებულები არ იყვნენ, განსხვავებული და უფრო ჰუმანური მიდგომა გვაქვს შემოთავაზებული. ის ლოგიკა, რომელსაც მეშვიდე მუხლი ამყარებოდა, რომ განსაკუთრებით მომეტებული საფრთხის დანაშაულები, რომლებიც ათვალისწინებულია სისხლის სამართლის კოდექსით, თავისი შედეგიდან, თავისი ქმედების შინაარსიდან გამომდინარე, მათზე არ ვრცელდება. ამნისტია მხოლოდ ნაწილობრივ ეხება პირებს, რომლებიც ნადირობასა და თევზაობის გამო დააკავეს. ასევე არაჰუმანურია პოლიტიკა კანაფის მომხმარებლებისთვის. ამნისტია ეხება ჰეროინის მომხმარებლებს, მაგრამ არ ეხებათ ახალი ტიპის ნარკოტიკული საშუალების გამო დაკავებულებს. რაც გაუგებარია, ამნისტია არ შეეხება დანაშაულის დაფარვისთვის დაკავებულებს, თუმცა ხშირ შემთხვევაში ეხება მათ, ვინც თავად დანაშაული ჩაიდინა. იმის გამო, რომ მიხეილ სააკაშვილი კვლავ პატიმრობაში დარჩეს, ქართული ოცნების ხელისუფლებამ კანონპროექტში ამნისტირებული მუხლების ჩამონათვალში არ შეიყვანა საზღვრის უკანონო კვეთა და სამოხელეო დანაშაული. მიხეილ სააკაშვილო ციხეში ზის, ამის გამო არც ერთ საჯარო მოსამსახურეს რომ არანაირ შეღავათ არ ახებ. არც ერთ ადამიანს რომ საზღვარი გადაკვეთა და ეს არის ძალიან ხშირი დარღვევა განსაკუთრებით საზღვრის პირა რეგიონებში. არანაირ ამნისტიას არ ახებ. ზოგადად ეს არის მთავარი ტიპის უსამართლობა, მაგრამ მთელი პრობლემა ის არის რომ ქართულ ოცნებას ბიუროკრატიის შეშინება იმდენად უნდა და იმდენად უნდა რომ ის კონტროლში იყოს სრულად, რომ ეუბნება რომ აი თქვენ არაფერს არ შეგახებთ. ამნისტია არ შეხება ისეთ დანაშაულს, რა მუხლებითაც რუსული კანონის საწინააღმდეგო აქციაზე დაკავებულების სასჯელს იხდიან. მაგალითად, არ შეხება 19 წლის იმ ბრალდებულს, რომელიც პოლიციამ აქციაზე 400 ლარიანი დროებითი კონსტრუქციის დაზიანების გამო დააკავა. აქციის არცი მონაწილეს, რომელიც სათვალთვალო კამერის დაზიანების ბრალდებით დაიჭირეს. თუმცა შეეხება ძალადობის იმ მუხლებს, რომლითაც სამართლიანობის შემთხვევაში სპეცრაზმელები უნდა გაასამართლონ. ოპოზიცია ჰუმანურ აქტს არ ეწინააღმდეგება, თუმცა დარწმუნებულები არიან, რომ ამას ივანიშვილის ხელისუფლება პატიმრების რაოდენობის შემცირების მიზნით არაკეთებს და ამომრჩევლის მოსყიდვას ცდილობს. არ არის პირველი შემთხვევა, როდესაც სხვადასხვა გზით ხელისუფლება ცდილობს მოქალაქეების გულის მოგებას წინასაარჩევნოდ, მათ არანაირად არ აინტერესებს არც პატიმრების, არც მათი ოჯახის წევრების ბედი, მათ ხოლოდ სურთ ნებისმიერ ფასად შეინარჩუნონ ძალაუფლება. პარლამენტში რო გირჩევა მაგათ, მათ ქეს რო გვინდა ამნისტიაო, მაშინ იმათ მაქოშები უკუღმაყარეს ქართულ მოძრებამ და ეს ხო წინასაარჩევნოა, რას ამბობთო? ამის კადრება როგორ შეიძლებაო? მე თვითონი კადრეს და თქვენს რო დაარეგისტრეს, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში.
მე როგორც შეწყალების კომისიის ყოფილი თავმჯდომარე ნებისმიერ ჰუმანურ აქტს რომელიც ადამიანებისთვის აშელი შემსუბუქებას ითვალისწინებს ვემხრობი. ამნისტიის კანონპროექტი, რომელიც მეორე მოსმენით მიიღეს, 5000-მდე პატიმარს შეეხება, მათგან 1000 ციხეს დაუყოვნებლივ დატოვებს, დანარჩენებს კი მსჯავრი შეუმსუბუქდებათ. კანონი შეეხება 7000-მდე პრობაციონერს, მათ სასჯელი 1 წლით შეუმცირდებათ.